Იკან არსია უნდა ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში კაცი, რომელიც საქართველოში არ იმყოფება, მოგესალმებით და მას დღეს 15 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯეს, ასე დისტანციურად გაიგეთ ნიკა. გარდა ამისა, თქვენი ადვოკატი კი მივიდა ამ პროცესზე, მაგრამ იქ რაღაც სახაზინო ადვოკატიც დაახვედრეს, ხო მგონი? მოგვიყევით მეტი, რა გაუგებრობაა თქვენს თავს ნიკა? ერთი რამ ცხადია, ბევრმა იცის თქვენ შესახებ, რომ ბევრჯერ დაგაჯარიმათ რეჟიმმა, მე ვერც ვიმახსოვრებ, იმხელა ეს თანხა თქვენ გითხარით მეტი. დაახლოებით 40 ჯარიმამდე იყო, მე კიდე დაუწერია და არ გამომიტანია ბოლომდე ინფორმაცია, არ მომიწევია რამდენია ჯარიმა. მე მგონია სადღაც 400.000 და უკვე და სახაზინო ადვოკატი დაუნიშნავთ, იმიტომ რომ მე არ იცოდნენ რომ არ ვიყავ საქართველოში, რომ მალე გამოიტანეთ ეს განაჩენა, რადგან მართლა ეშინიათ 4 რიცხვის, რადგან იცოდნენ რომ მე 25-ში ჩამოვიდივარ საქართველოში და ორი კვირა მომისაჯეს ძალიან სასწრაფოდ რომ გამოვტოვე ეს აქცია, მაგრამ ეხლა ვცდილობ რომ ბილეთი ვიშოვო რომ მალე ჩამოვიდე საქართველოში, რომ დაახლოებით 4-ში გარეთ ვიყო, ამას ვცდილობ, ეხლა არ ვიცი თუ მოვახერხებ თუ არა, იმიტომ რომ დიდსახელაა დაკავშირებული, რომ აი მეორე დღის ბილეთი ძალიან ძვირის ყველას მოხდება და ნახოთ, ანუ არავის არ ეშინია, მაგათ ეშინიათ მართლა, გუშინ კიდე ბიჭი დააკავეს, ლევან ხაბეიშვილი დააკავეს მანამდე, ყველა ჩასვეს ციხეში, ვის თმას იღებს და ეწინააღმდეგება და ამიტომ მე ხა მაგათად შემიძლია ევროპაში გავფრინდე, თქვათ და ვიცხოვრო პოლიტიკურ თავშესაფრით, თქვათ პოლიტიკური დევნილობის სტატუსით, შენივად, მაგრამ არ გავაკეთებ ამას, იმიტომ რომ არც გახარესნაირად არ ვიბრძვი და არც სხვა პოლიტიკოსებიც, რომელიც კომფორტში ცხოვრობენ და იქიდან რაღაცას უმოწყვლავენ და ამიტომ აუცილებლად ჩამოვალ, უბრალოდ ჩემი ერთი წლის ბავშვი, რომელსაც ჩამოვიდე ხა მარტო ყوار წამოვალ, ერთად წამოვიდეთ, პოლკინებს რო ნახავს დამადებენ, ამის რას ნახავენ, ხო? თქვენი თვითონ რომ ერთად ხართ ერთი წლის შვილთან? მე ქორწინების 2 წლის თავი მქონდა და მთელი წელი რუსთავაზე ვიდექი, მოვაგროვეთ რაღაც მცირე თანხა და ბიუჯეტურად წამოვიდეთ, რომ რაღაც ერთი კვირით ყოფილიყავით, დაგვესვენა ცოტა განვითარება მოგვეწყო, მაგრამ შუა პერიოდში, თქმა დღიანი პატიმრობა, ანუ საქართველოს მთავრობამ შეგვახსენა თავისი ბოროტული რაღაც თავი რა პატიმრობები და სიშლებით, ანუ ეშინიათ, მართლა ეშინიათ და უსმენ ეხლა ადამიანს მაქვს კონტაქტი და 4-ში მართლა დამთავრდებიან, იმიტომ რომ შიდა დაპირისპირება იმ 2003-ში მოხდა, შიდა დაპირისპირებაც იყო და შიდა ადამიანები მიეხმარნენ საქართველოს მოქალაქეებს, რომ ჩამოშლილიყო რეჟიმი და წასულიყო შევარდნაძე, ისე მოუწევს ბიზნესსაც, იმიტომ რომ არავად პატარა ბავშვები და ყველა მის რა ხდება, ხო? 800.000 და რა ვიცი, მილიონები შეეწერა ბიზნესმა, იცის რომ დღეები აქვს დათვლილი, რომ ეს ფული მოაგროვოს და როდესაც მოუწევს გაქცევა, წავიდეს და ქართულ ხალხზე ყველაფერი დამოკიდებული 4-ში ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იყოს, რუსთავაზე ვიქნება დაუცილებლად, მე საბერძნეთში ყავს მეგობრები საფრანგეთში და სხვა ქვეყნებში, ემიგრანტები ძალიან დარაზმულები არიან და აპირებენ ჩამოსვლას 4-ში აუცილებლად, იმიტომ რომ აი ეს ქვეყანა მე ჩემი პატიმრობა არაფერი არ არის, უბრალოდ იმ საშედარებით მთელი ქვეყანა დაპატიმრებული და ივანიშვილი ცდილობს რომ მთელი ქვეყანა ჩასვას ციხეში, მოაშოროს ევროპას და კონტრასტია, ხო? ეხლა სადაც ვარ ძალიან მშვიდად, მაგრამ და საქართველოში ხდება აი გაუგონარი რაღაცები და იქიდან წამომეწია პატიმრობაც, ხო? პატიმრობაც კვირიან დასასვენებლად წასული ერთი წლის შვილთან ერთად. ანუ თქვენ გაქვთ ახლა არჩევანი, რომ ჩამოხვიდეთ დროზე ადრე, შეწყვიტოთ ეს ბიუჯეტური მოგზაურობა და თქვენმა შვილმა ნახოს თქვენზე ბორკილების დადება, ეს არჩევანი გაქვთ და მაინც ერთი დღით ასწრებთ, როგორც ხვდები აქციას. ეს რისკიც არის, არ ვიცი და ამ შემთხვევაში რაც შევხედე 15 დღიანი პატიმრობა სამში გადის თუ ხვალ ჩამოხვალთ, მე მგონი ასეა და ეს სამში ანუ ესე უწევს ალბათ. ესე უწევს, ხო, ასე რომ არ ვიცი რამდენად გიღირთ ეს რისკი, ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ თქვენი შეფასებიდან გავიგე რომ დაბრუნებას ნამდვილად აპირებთ. აუცილებლად ვაპირებ. 25-ში ჩამოსულიყავ, მაგრამ ახლა ვცდილობ რომ რაღაცნაირად მოვახერხო, რომ 4 აქცია არ გამოვტო, იმიტომ ეს არ არის რიგითი აქცია, რომელიც რაღაც მარშით ჩაევს და დამთავრდება. ეს არის ამ ხელისუფლების დამთავრების აქცია, იმიტომ რომ გრძელვადიანი არის მხოლოდ
ჩვენ ჩახსნიან შედეგი ექნება ეს ჩახსნიან ევროპიდან უვიზოს გაგუქმებენ ამერიკას ეს სტრატეგიული პარტნიორობა შეწყვეტილი არის და ვიქნებით როგორც რაღაც აზიური ქვეყანა რომელსაც არანაირი პერსპექტივა არ აქვს აბსოლუტურად გარბი სამხედრო ადამიანები და ეხლა მართლა ისტორია იწერება და შეგვიძლია მართლა თუ 100,000-ობით დავდგებით რუსთაველზე ვერც ერთი ხელისუფლება ვერ მოერევა 100,000-ობით დამდგარს ადამიანს მებრძოლ ადამიანს რუსთაველზე ამის მწამს და მართლა ხოთ არ არის ჩართული ამ ამბავში ისეთი ადამიანები რომ რაღაც სიტყვა გაეტეხოს ხო პატარ ბურჟუაზი მე ხა 9 აპრილს დაანონსა აქცია გამოვიდით და ის კოცები ვერ მოუშვით აქციაზე და გავაკეთეთ. ესეც ახლა მეორე დიდი აქცია არის, გადამწყვეტი ბრძოლა არის. ყოფილი თანამშრომლების ამბობენ იმას, რომ შინაგან ჩამოშლილები არიან და ეს მომენტი უნდა გამოვიყენოთ ჩვენ აუცილებლად, რომ ჩვენი ქვეყანა დავიბრუნოთ. სწორედ ყველას მოუწევს ამ ქვეყნიდან ან გაქცევა, ან დაპატიმრება, ან დაშინდება. აი ეს სტრესულ გარემოში ცხოვრება აბსოლუტურად ერთი წელია უკვე, ხო, აი დღე და ღამე არ ძინავს ადამიანებს და გავდივართ. დიდი მადლობა. კი ბატონო, ბრძანეთ. მადლობა. დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ. ეს ქვეყანა უნდა გავათავისუფლოს სტრესისგან და ამ დიდი დეპრესიისგან და ნიჰილიზმისგან. სხვა გზა არ აქვს უბრალოდ. უბრალოდ დაიღუპა ქვეყანა. დიდი მადლობა ნიკა ნარსიას, რომელიც ხან მოკლე ბიუჯეტური მოგზაურობიდან აგერ ჩამოსვლას აპირებს იმისთვის, რომ 4-ში თავისუფალი იყოს, იმიტომ რომ მას დისტანციურად 15 დღიანი პატიმრობა მიუსაჯა დღეს სასამართლომ. ის რეკორდსმენია ჯარიმებში, როგორც თვითონ თქვა, დაახლოებით 400,000 ლარამდე აქვს გადასახდელი ეს ჯარიმები, რატომ 5,000 ლარიანი ჯარიმების რუსთაველზე დგომის გამო ჯარიმების გროვა აქვს შეიძლება ითქვას. აი ნიკას მაგალითზე ნამდვილად არ მუშაობს ეს 5,000 ლარიანი ჯარიმები. ეს მე მგონი ამაზე მაინც უნდა დაფიქრდეს რეჟიმი.